საქართველოს მოსახლეობა მცირდება. Გასული წლის სტატისტიკური მონაცემები აჩვენებს, რომ წლიდან წლამდე შობადობის მაჩვენებელი იკლებს. Ქვეყანაში, სადაც შვილის გაჩენა ეკონომიკურ პრობლემებთან ასოცირდება, გარდაცვალება დაბადებაზე მეტია. Მოსახლეობის რაოდენობის შემცირების კიდევ ერთ მიზეზად ქვეყნიდან წასვლასა და მზარდ ემიგრაციასაც ასახელებენ. Ერთ-ერთი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ისეთი ასაკის მოსახლეობის მასობრივი გასვლა ქვეყნიდან, ვინც შვილები უნდა გააჩინოს და ესენი მერე შვილებს აჩენენ სხვა ქვეყანაში და შესაბამისად საქართველოში შობადობა მაგ ცირდება. Ასაკურველია ამ პრობლემას სერიოზულად უნდა მიეხედოს სახელმწიფო დონეზე. Ოღონდ ეგ არ არის მარტო პრობლემა ამ ქვეყანაში. Არ ვიცი, ამ ქვეყანაში ბავშვის გაზრდა რო გადაწყვიტო, ბავშვის გაჩენა და გაზრდა რო გადაწყვიტო რაციონალურად, საკმაოდ თამამი გადაწყვეტილებაა. Და რა თქმა უნდა, ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი შობადობის შემცირების. Გასულ წელს 2022 წელთან შედარებით შობადობამ კიდევ 5%-ით იკლო, რაც ნიშნავს, რომ ბოლო წელს 2105-ით ნაკლები ადამიანი დაიბადა. Გარდაცვალების მაჩვენებელი კი შობადობისას მნიშვნელოვნად აღემატება. Ამ მხრივ განსაკუთრებით რთული ვითარებაა რეგიონებში. რაჭა-ლეჩხუმსა და სვანეთში. Სიღარიბე, ეკონომიკური კრიზისი, მძიმე სოციალური ფონი, უმუშევრობა, დაბალი ანაზღაურება, გაძვირებული საკვები და მედიკამენტები. Ქართული ოცნების ოპონენტები ასახელებენ ყველა იმ მიზეზს, რის გამოც შვილის გაჩენას ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებული სიფრთხილით ეკიდებიან. ხშირ შემთხვევაში კი ამჯობინებენ უბრალოდ ქვეყანა დატოვონ და საცხოვრებლად საზღვარგარეთ ოჯახებით წავიდნენ, ან ოჯახიც იქ შექმნან და შვილებიც სამშობლოსგან შორს გააჩინონ. Დღევანდელი მონაცემები არ არის გასაკვირი იმ კუთხით, რომ ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოში არის ძალიან მძიმე და ეს ეკონომიკური მდგომარეობა უფრო და უფრო მძიმდება. Შესაბამისად, ტენდენცია, რომ ოჯახებმა თავი აარიდონ პასუხისმგებლობას, რაც არის დაკავშირებული შვილის სკოლასთან და ეს არის პირველ რიგში ფინანსური პასუხისმგებლობა, ძალიან გასაგებია. Უნდა ვთქვათ, რომ თუ უახლოეს მომავალში რაიმე ბერკეტი არ იქნება მოფიქრებული, როგორ შეიძლება ეს პრობლემა რაღაცნაირად შევაჩეროთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველო დროთა განმავლობაში გადაიქცევა დაბერებად სახელმწიფოდ. Ციფრები კიდევ უფრო მძიმეა, როცა საქმე მოსახლეობის საშუალო ასაკს ეხება. Აღმოჩნდა, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ქვეყანაში მოსახლეობის საშუალო ასაკი სულ უფრო იზრდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს ერის დაბერებაზე მიუთითებს. ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ ქართულმა ოცნებამ ქვეყანაში შექმნა გარემო, სადაც შვილის გაჩენისგან თავს იკავებენ, სადაც ბავშვობის მნიშვნელოვანი ნაწილი შიმშილობს, ვერ იღებს სრულფასოვან განათლებას და ბოლო დროს განსაკუთრებულად მძიმე კრიმინოლოგიური ვითარების გათვალისწინებით თავს უსაფრთხოდ ვერ გრძნობს. Ეკონომიკა მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის და მისი კორუმპირებული კლანის ინტერესში, ხოლო ხალხისთვის იზრდება მხოლოდ და მხოლოდ ფასები, ის უპერსპექტივობა და ის სიღარიბე, რომელიც მოიტანა ივანიშვილის 12 წლიანმა მართველობამ, ამან განაპირობა სწორედ შობადობის შემცირებაც ერთის მხრივ და იძულებით ემიგრაციაში წასულთა რაოდენობის გაზრდაც მეორეს მხრივ, რაც ერთობლიობაში იწვევს დემოგრაფიულ კრიზისს ჩვენ ქვეყანაში. Ოცნებაში კი ამტკიცებენ, რომ ხალხს არ უჭერს, რომ ქვეყანაში დასაქმების პრობლემა არ არსებობს და რომ პირიქით მთავრობას უჭერს მოძებნოს მუშახელი, რომელიც მათ მიერ შექმნილ სამუშაო ადგილებზე დასაქმდება. Მიგრაცია პრობლემა არის, თუმცა მიგრაცია გამოიმეორე ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, ეს საუბრო შეიცვალა დადებითისკენ განსხვავებით თქვათ წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდისგან, როდესაც ეს საუბრო იყო ბევრად უფრო უარყოფა. მუშახელის ნაკლებობა არის საქართველოში, ანუ ის კი არ არის, რომ საქართველოში სამუშაო საერთშეულობენ ადამიანებში, პირიქით მუშახელის ნაკლებობა არის. Გარდა საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ოფიციალური სტატისტიკისა, პოლიტიკურმა ჯგუფმა ევროოპტიმისტები დაითვალა და გაარკვია, რომ 2021 წლის მონაცემებით ქვეყნიდან წავიდა და საზღვარგარეთ დარჩა 8000-ზე მეტი მოქალაქე. ასევე დაითვალა განსხვავება დაბადებული და გარდაცვლილი მოქალაქეების რაოდენობას შორის. ციფრები ამ შემთხვევაში საგანგაშოა. Შექმნილი ვითარება შეიძლება დავახასიათოთ და გაუზვიადებლად, როგორც კატასტროფა. მიზეზი არის ემიგრაცია, უმუშევრობა, სიღატაკე, გაჭირვებულობა ფასების და იწვევს ქვეყნის დაცლას ფაქტობრივად. და თუ ქვეყანაში არ მოხდა სწრაფი ეკონომიკური ზრდა და არ შეიცვალა ეს ვითარება და არ შეიცვალა ეს მთავრობა, ქვეყანა დაიწლება და ფაქტობრივად დავადგებით გადაშენების გზას, რომელიც დეპოპულაციის სახელით არის მოხსენიებული. Სულ რამდენი ადამიანი წავიდა ემიგრაციაში, ზუსტი მონაცემი არ არსებობს. ეს ციფრები არ სტატისტიკის ინფორმაციაშია, რადგან ქვეყნიდან წასული ადამიანების თითქმის სრული უმრავლესობა ინარჩუნებს საქართველოს მოქალაქეობას და ისევ საარჩევნო სიაშია. ქვეყნიდან კი ხალხის გადინება არ წყდება. Სულ უფრო მეტი მსურველია თავი დააღწიოს საქართველოში შექმნილ უპერსპექტივობას და ბედი უცხო ქვეყნებში ეძებოს. ძირეული ცვლილებების გარეშე კი უნდა ველოდოთ, რომ სულ მალე ჩვენი ქვეყანა დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე აღმოჩნდება.